საგამომშვიდობის თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. საქართველოში COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლა გრძელდება. უხილავი მტერი, რომელიც ირგვლივ ყველაფერს ანგრევს, ანადგურებს არა მარტო ადამიანების ჯანმრთელობას და ზოგჯერ სამწუხაროდ სიცოცხლესაც, არამედ ძალიან ძლიერ დარტყმებს აყენებს ეკონომიკასაც. საქართველოს პარლამენტმა 97 ხმით 10-ის წინააღმდეგ დღეს საგანგებო მდგომარეობა ქვეყანაში 22 მაისის ჩათვლით გააგრძელა. მსუბუქ ავტომობილებზე შეზღუდვა კი 27 აპრილის ჩათვლით გრძელდება. პრევენცია რას აკეთებს ხელისუფლება, რამდენად შეძლებს თავი ძალიან მცირე დანაკლისებით დავახციოთ უხილავ მტერს და რა იქნება მომავალში. დღეს ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ირაკლი შენგელა იქნება გადაცემის სტუმარი, რომელიც ახლა თავად ისაუბრებს დეტალურად რა ხდება ქალაქში და როგორია ზოგადად ქვეყანაში მდგომარეობა. გამარჯობა, დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, რომ მოხვედით და ჩვენ ნახეთ. მინდა მადლობა განაგიხადოთ სტუდიაში მოწვევისთვის, მინდა მივესალმოთ ელემაყურებელს. ასევე პირველ რიგში მოგილოცოთ პირადად თქვენ აღგომის ბრწყინვალე დღესასწაული, მოგილოცოთ ჩვენს მოქალაქეებს, მოსახლეობას, განსაკუთრებით მართლმადიდებელ დროებს. ვფიქრობ, რომ დღევანდელი აღგომის ბრწყინვალე დღესასწაული საკმაოდ განსხვავებულ რეჟიმში და განსხვავებული ფორმატით მოგვიწია ამ დღესასწაულის აღნიშვნა. სამწუხაროდ. მოგეხსენებათ, რომ ის თქვათ ტრადიციული ღონისძიებები, რომელიც ამ დღესთან იყო დაკავშირებული, გავუქმდა და შესაბამისად ჩვენ ისე როგორც მე პირადად მაგალითად და მოქალაქეების უმრავლესობას მოუწია აღგვის სახში აღნიშნა და შესაბამისად ის რეგულაციები, ის რეკომენდაციები, რომელიც მთავრობის მხრიდან და შესაბამისად დარგის და ექსპერტების მხრიდან იქნა გაცემული, პირველ რიგში მოქალაქეების მხრიდან იქა აღქმული პასუხისმგებლობით და შესაბამისად უმრავლესმა მოქალაქეებმა ის პოზიცია გაიზიარეს დარჩა სახლში, რათა პირველ რიგში რა თქმა უნდა იმ ადამიანების რომლებიც 24 საათის განმავლობაში ებრძვიან იმ გამოწვევას, რომელიც ნამდვილად გლობალურია და მომაკვდინებელია ეს ვირუსი ვიცით, ეს არიან ეპიდემიოლოგები, ექიმები, მათი შრომა გარკვეულწილად შევამსუბუქოთ და შესაბამისად ქვეყანა მოსახლეობა არ მივიდეს იმ პრობლემის წინაშე, რომლის მაგალითებიც მსოფლიო დონეზე არსებობს. ერთგვარად ასე რომ ვთქვათ, მოსახლეობის თქვენ ახსენეთ, რომ მოსახლეობის დიდმა ნაწილმა პრინციპში გაითვალისწინა რეკომენდაციები, რომელსაც ქართველი ექიმები და არა მარტო ქართველი ექიმები, ეს არის მსოფლიო გამოწვევა ყველამიცის და ასეთია მსოფლიოს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებიც, მაგრამ იყო აქ მცირე შეფერხებები, მოგვიანებით თუ როგორ ექნა ამასთან დაკავშირებითაც კითხავთ. დღეს კიდევ ერთხელ ითქვა, რომ კიდევ მეტად უფრო გამკაცრდება ღონისძიებები სამედიცინო კუთხით, ესეც ვთქვათ, ბარემ უფრო ხშირად დაიტესტებიან ექიმები, ვისაც უშუალოდ უწევს შეხება ამ მძიმე პაციენტებთანაც ხშირ შემთხვევაში, მაგრამ მოსახლეობის ერთი ნაწილის უკმაყოფილება, ბატონო ირაკლი, ეკონომიკური კრიზისი და ზოგადად ეკონომიკის ძალიან მძიმე, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, ეს უნდა ითქვას, გაცილებით ძლიერი ეკონომიკის მქონე ქვეყნებსაც ძალიან იოლად რომ ვთქვათ, ძალიან ცუდად და ძალიან მძაფრად დაარტყა ამ კრიზისმა. ინტერაქტივის კითხვები ექნება, რამდენად შეძლებს თუ არა ხელისუფლება ეკონომიკური კრიზისის დაძლევას, რაც შესაძლოა COVID-19-ის იმედია მალე მოვერევით აი ამ უხილავ მტერს, COVID-19-ის დამარცხების შემდეგ ქვეყანაში შესაძლოა დარჩეს. მოსახლეობის ერთი ნაწილი კითხვას დაუბრუნდები, არის უკმაყოფილო დღეს მარნეულში აქციაც იყო. აი რა არის მთავარი, რაც ახლა ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ უნდა აჩვენოს და უთხრას მოსახლეობას. თუნდაც აი ამ ეკონომიკური გათვლები და მე მინდა რომ თქვენ დეტალურადაც მოყვეთ ქუთაისშიც რა კეთდება. კი ბატონო, მე უბრალოდ გლობალურად ცოტა უფრო ფართოდ გავშლი ამ საკითხს პირველ რიგში. მას შემდეგ, რაც ჩვენი ქვეყანა დადგა ამ გამოწვევის წინაშე და ამ საფრთხის წინაშე, რაც გულისხმობს COVID ინფექციის გავრცელებას და ამ პერიოდში გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა, ეტაპობრივად შემოვიდა ის შეზღუდვები, რომელიც ქვეყანამ განახორციელა. პირველ რიგში ეს ეხებოდა საჰაერო მიმოსვლის შეზღუდვას, კონკრეტულად იმ რისკის ჯგუფის შემცვლელ ქვეყნებთან, რომელშიც გავრცელება უფრო მნიშვნელოვანი იყო, შემდეგ უკვე საერთოდ დაიკეტა საჰაერო სივრცე, შემდეგ ასევე ეტაპობრივად მოხდა სახმელეთო საზღვრების ჩაკეტვა, შემდეგ სასწავლო დაწესებულებაში შეწყდა სწავლება და ასე შემდეგ. ეს პერიოდით რეალურად ეს რეგულაციები ეტაპობრივად კაცრდებოდა. ეს არის ის ეტაპები ადრეული პრევენცია მოსახლეობის ერთი ნაწილი მაშინ ამას ემხრობოდა. ეს ნაბიჯები კონკრეტულად, რომელიც ჩვენი ხელისუფლების მხრიდან იქნა გადადგმული,
როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, ასევე თუნდაც ოპოზიციის მხრიდან შეფასებული იქნა მაღალ დონეზე და ეფექტურობა ამ ნაბიჯების რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო. და რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლების და მთავრობის გადაწყვეტილებით შეიქმნა საკოორდინაციო საბჭო, რომელიც უშუალოდ კოორდინირებას უწევდა ამ პროცესებს, ადგილობრივ დონეზე შეიქმნა საკოორდინაციო საბჭოები, რომელიც ადგილობრივ დონეზე უწევს კოორდინირებას ამ პროცესების მართვას და რა თქმა უნდა, ხელისუფლებამ დასახა 4 ძირითადი პრიორიტეტი, ეს გახლავთ პირველ რიგში მოსახლეობის და მოქალაქეების უსაფრთხოება, მეორე ეს პრიორიტეტი გახლავთ ეკონომიკური ზიანის შემცირება და ბიზნესის სექტორის ასე რომ ვთქვათ სუბსიდირება და წახალისება და ამ პრევენციული ღონისძიებების გატარება, მესამე გახლავთ ლოჯისტიკა და პროდუქტების მართვა და მეოთხე ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორი რა თქმა უნდა და პრიორიტეტი ეს გახლავთ სამოქალაქო უსაფრთხოება. ამ მიმართულებით მე მოკლედ შევეხები უბრალოდ რაც შეეხება მოქალაქეების უსაფრთხოებას, ჩვენ ვიცით, რომ კონკრეტული ჯგუფი ეპიდემიოლოგების, დარგის ექსპერტების შესაბამისი რეკომენდაციებით, რომელიც განხორციელდა, ეს გულისხმობდა თუნდაც სოციალური დისტანციის რეკომენდაციების გასწრა და ფორმირებას და შესაბამისად ამის გაცხადებას, ეს ეხებოდა სამედიცინო სექტორის მზაობის განსაზღვრას და თქვენ იცით, რომ ქვეყანაში რამოდენიმე უკვე ცხელების ცენტრები არსებობს, COVID ინფექციის მიმღების ცენტრები არსებობს, შესაბამისი რეგულაცია ძალიან სწორი გათვლა ცხელების ცენტრებზე შეფასებები კეთდება რეკომენდაციების ჩამოყალიბება, გაიდლაინების და გზამკვლევების ჩამოყალიბება, რომელიც უშუალოდ ეს ეხებოდა თუნდაც სამედიცინო სექტორს, რომელიც მოღვაწეობს, ასევე პრევენციული ღონისძიებების ჩატარება, ტესტების ეფექტური ასე რომ ვთქვათ კვლევების ჩატარება და განსაკუთრებით მინდა გამოვყო ასევე ლუგარის ლაბორატორია, რომელიც ჩვენი ქვეყნის პირობებში მეტად მნიშვნელოვანი და ეფექტური საშუალება გახდათ იმისათვის, რომ ადრეული დიაგნოსტიკა და პრევენცია გაცილებით მძიმე შედეგები შესაძლოა ყოფილიყო. ასევე დიაგნოსტირების. და რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი სამედიცინო პერსონალი, რომლის უსაფრთხოება ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, მათაც ასევე აქვთ საშუალება, რომ შესაბამისად იმ რეკომენდაციების გათვალისწინებით ჩაუტარდეს ტესტირება და მათი უსაფრთხოება მაქსიმალურად იქნეს დაცული. ბატონო, რადგან ახლა ასე თქვა დეტალურად მოყვები და ძალიან კარგია, ვფიქრობ საინტერესოა მაყურებლისთვის, თქვენ ხართ ექიმი დანდებით პროფესიით, რადიოლოგი. აი ეს ტესტების ირგვლივ იყო საკმაოდ მითქმა და ხმაური იყო საუბარი რომ პოლიტიკურად ანგაჟირებული საკითხი იყო ეს საუბარი რაღაც ჭირდებოდათ ვიღაც ძალის მაგრამ ფაქტია რომ იყო მაინც ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ნეიტრალური საზოგადოების განაც აი თქვენ როგორც ექიმო თქვათ რას დადებდა რა შედეგს დადებდა სწრაფი ტესტები რაზეც იყო საუბარი მე ვფიქრობ ტესტის როგორც ექიმი ამ შემთხვევაში მოდი პროფესიულ დონით და გადმოსახედიდან ვისაუბრებ იქ სადაც საჭიროა ჩატარდეს ტესტი და უფრო სტანდარტი სადაც შედეგობრივი ანალიზი არის მაქსიმალური, ანუ პასუხი არის სტანდარტული და შესაბამისად უფრო სტანდარტი და იმ ადამიანებს უნდა ჩაუტარდეს ტესტირება, რომელსაც განსაკუთრებით ეს სჭირდებათ მიზანმიმართულად. ეს შეიქმნა გზამკვლევი გაიდლაინი, რომელიც ამას უზრუნველყოფდა. ანუ იქ დღესაც სადაც საჭიროა ტესტირების ჩატარება, ყველა იმ რისკის შემცველ პაციენტთან დღესაც სტარტება. ამისათვის შეიქმნა ცხელების ცენტრი, ამისათვის შეიქმნა COVID ინფექციის მიმღების ცენტრები და შესაბამისად იმ ადამიანებს, რომელსაც ეს საჭიროება ტესტირება, უტარდებათ უფრო სტანდარტი, რომელიც მიღებულია ამ დაავადების დიაგნოსტირებისათვის. დანარჩენი პროცესი თუ ეს გულისხმობს მაგალითად სხვადასხვა თუნდაც მრავლობითი შედეგის მომცემ გამოკვლევებს მათ შორის სწრაფტესტებს ესეც აბსოლუტურად მიზანმიმართულად იმ პოპულაციებში იმ ჯგუფებში უნდა ჩატარდეს სადაც ამის საჭიროება არსებობს და ამ საჭიროებას რა თქმა უნდა უკეთესად ხედავს ეპიდემიოლოგიური სამსახური და ეპიდემიოლოგები რომლებიც გეგმავენ შესაბამისი ღონისძიებების გატარებას რაც შეეხება მეორე საკითხს მე უბრალოდ გავაგრძელებდი მნიშვნელოვანი იყო და თქვენ კითხვაც ამაში მდგომარეობდა რომ ჩვენთვის ჩვენი ქვეყნისთვის რა თქმა უნდა ისევე როგორც გლობალური სამყაროსთვის COVID ინფექცია წარმოადგენს გამოწვევას რომელიც უშუალოდ ზიანს აყენებს ეკონომიკას და ბიზნეს სექტორს ხელისუფლების ცენტრალური ხელისუფლების დონეზე, ადგილობრივი ხელისუფლების დონეზე
ფეხ ჩვენ ადგილობრივ დონეზეც მივყევით იმ პრიორიტეტებს, იმ ასე რომ ვთქვათ, მოცემულობას, რომელიც ცენტრალურ დონეზე იქნება მიღებული, ეს გულისხმობდა კონკრეტული ბიზნეს სექტორის მხარდაჭერას, მათ შორის ტურიზმის სექტორის, ესახებოდა კაფე-რესტორნების მხარდაჭერას, მათი იჯარის გადასახადის გაუქმებას, ესახებოდა სატრანსპორტო სექტორის სუბსიდირებას, მათ შორის მანამდე სანამ ტრანსპორტის გაიგრძელებოდა, ესახებოდა სოციალური ჯგუფების მხარდაჭერას და ამ პირობებში განსაკუთრებული იყო, რა თქმა უნდა, იმ ბიზნესის ინიციატივების სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში, რომელიც მათ განახორციელებენ და ესეც, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო და მადლობა გადაუხადო ბიზნეს სექტორს, რომელიც ამ პროცესში ჩაერთო. იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი მხარდაჭერა მათგანაც. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი როგორც მატერიალური თვალსაზრისით, ასევე უზრუნველყოფა იმ საჭირო პროდუქტებით თუ პირველადი მოხმარების საგნებით აბსოლუტურად მე ნამდვილად მართლა აღტოვანებული ვარ, ვინაიდან ბიზნესის მხარდაჭერა თითოეულმა მოქალაქემ მიგრძნო. მესამე საკითხი ეს გახლავთ კიდევ ერთხელ ლოჯისტიკა და პროდუქტების მართვა. ჩვენ ვნახეთ, რომ ბევრ წამყვან ქვეყანაში, წამყვან ეკონომიკის ქვეყნებში თუნდაც მოქალაქეების მხრიდან იმ პროდუქტებზე მოთხოვნა, გაზრდილი მოთხოვნის პირობებში აბსოლუტურად დეფიციტური გახდა. ეს ჩვენ ქვეყანაში ნამდვილად ესე არ იყო. პირველივე დღიდან, მათ შემდეგ რაც გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა, ყველა შესაბამისი ლოჯისტიკის მართვა და პროდუქტების უზრუნველყოფა ყველა შესაბამის სტრუქტურებში იქნა დაცული, მარკეტები, შესაბამისი პროდუქტი არ ყოფილა დეფიციტში ნამდვილად. იყო ეს მოლოდინების და შიშის მოსახლეობის პასუხისმგებლობაზეც გადის, როდესაც ჩვენ და ხელისუფლებამ სწორი კომუნიკაციის პირობებში მოსახლეობაში არ შეიქმნა გარკვეული პანიკა, რომელმაც შეიძლება რაღაცა თქვათ მეორადად რაღაცა პრობლემები შეიძლებოდა წარმოჩენილიყო, თუმცა ესეც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხელისუფლების სწორი და ეფექტური ნაბიჯების გადადგმაზე იყო დამყარებული. აი ესე მეოთხე მე უბრალოდ დავასრულებთ, ეს არის სამოქალაქო უსაფრთხოება და წესრიგის დაცვა. ჩვენ ვიცით, რომ ამ ხრივ ეფექტური ნაბიჯები გადაიგვა, მათ შორის ამ პროცესის უზრუნველსაყოფად ჩვენ ვიცით, რომ პროცესებში ჩაერთო თავდაცვის სამინისტროს გარკვეული ჯგუფები, მოხდა ქალაქების გარკვეული შემოხარვლა და შემოზღუდა და შეიზღუდა მასში მიმოსვლა და შესაბამისად მნიშვნელოვანი ასევე აღინიშნოს, რომ ამ პერიოდის განმავლობაში არსებობდა ბევრი ინსინუაცია, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ კრიმინალი გაიზრდებოდა თუ რაც თუ სხვადასხვაგვარი. ჩვენ ვნახეთ, რომ პოლიციური სექტორი აქტიურად მუშაობს და შესაბამისად ასრულებს თავის მოვალეობას. თავდაცვის სამინისტროს ძალები ჩართული არიან ამ პროცესში და ყველა ის სექტორი. თუმცა ერთეული მძიმე შემთხვევები სამწუხაროდ დაფიქსირდა პოლიციელების მხრიდანაც უბრალოდ სამწუხაროდ ესეთი შემთხვევები იყო, თუმცა ეს არ გულისხმობს რამე სურათის გარკვეულწილად რადიკალურ ცვლილებას. ეს არის იმის დამსახურება, რომ ყველა სახელმწიფო სტრუქტურა, სახელმწიფო უწყება მუშაობს ეფექტურად. ტურიზმი მინდა უბრალოდ კითხოთ აი თქვენ ჩამოთვალეთ ახლა ინიციატივები და რაც ერთხელ კიდევ უფრო თქვა დეტალურად მაყურებლისთვის ბიზნეს სექტორი დაეხმარა მოსახლეობას რა თქმა უნდა ხელისუფლების ასე რომ თქვა შუარგოლით და მოხდა პროდუქტების გადაცემა სოციალურად დაუცველ ოჯახებისთვის და არა მარტო პრინციპში ყოველთვის ვისაც ახლა უჭირდა იგივე მოხუცებსაც იყო მოხალისეთა ჯგუფები თვითმმართველობის ორგანიზებით ტურიზმსაც შეეხება ბატონო თქვა აი რა კუთხით უფრო ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი სფერო ქუთაისისთვის, საქართველოსთვის, სოფლიოსთვის არის გაჩერებული. თქვათ რა თუ გრძელდება ინიციატივების მოსმენა, როგორ შეიძლება ეს სიტუაცია გამოსწორდეს, საიდან უნდა დავიწყოთ ასე რომ ვთქვათ, თუ გაქვთ უფრო ინტენსიური ურთიერთობა ტურიზმის სექტორთან ქუთაისში. ადგილობრივ თვითმმართველობას, რა თქმა უნდა, შესაბამის სტრუქტურებს ჰქონდა კომუნიკაცია ტურიზმის სექტორთან, რა სახის მხარდაჭერაზე იყო საუბარი, მათ შორის ჩვენ ვიცით, რომ საკარანტინო სივრცის მოწყობის პირობებში თუნდაც სასასტუმრო ბიზნესი ამ პროცესში ჩართულია და ხელისუფლების მხრიდან მოხდა ორგანიზება და მოხდა იმ თქვათ სასტუმროების შესყიდვა, რომელიც ამ პერიოდს უზრუნველყოფდა მომსახურების შესყიდვა, რომელიც ამ პერიოდს უზრუნველყოფდა, ესეც ერთგვარი მხარდაჭერა იყო ამ სექტორის მიმართ. ასევე რა თქმა უნდა მოხდა მოგების გადასახადის შემცირება და იჯერის გადასახადის შემცირება და ამ პროცესში სუბსიდირება ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან ტურიზმის სექტორში უშუალოდ მონაწილე ბიზნესების და რა თქმა უნდა ეს ეხება უშუალოდ თქვა რესტორნებს, კაფე-ბარებს, რომელსაც ასევე გაუქმდა იჯერის გადასახადი და შესაბამისად ადგილობრივ დონეზე ჩვენ
ჩვენ მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომელიც სავარაუდოდ კიდევ უფრო მეტად გაუჭირდება ალბათ ბარგესტონებს ჯერ კიდევ დაგვიანდება სამწუხაროდ. თუმცა ეს გამოწვევა არ არის მხოლოდ ადგილობრივი ჩვენი ქვეყნის გამოწვევა, ეს არის მსოფლიო დონის გამოწვევა და შესაბამისად ამას ერთიანი პასუხი ჭირდება, ერთიანი გეგმა ჭირდება. თქვენ იცით, რომ თუნდაც ეკონომიკური მიმართულებით სამთავრობო სტრუქტურაში შექმნილია შესაბამისი ჯგუფი, რომელმაც უნდა უზრუნველყოს კონკრეტული გეგმების და კონკრეტული მიზნების დასაქმება, რათა მეტად ეფექტური იყოს. მე ძალიან ასე რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანია ის პროცესი, ჩვენ ერთ და ორ დღეში ვერ მოვახდენდით რეალურად ამხელა ფინანსური რესურსის გადაწყობას და შესაბამისად ახალი პროცესების ანალიზს, თუმცა ეს პროცესი გრძელდება და ფიქრობ, რომ უმოკლეს ვადებში იქნება წარმოდგენილი თუნდაც ის გეგმები, რომელიც უშუალოდ კი ბატონო, ანტიკრიზისული გეგმა, რასაც ეკონომიკური პროცესის განვითარება. ანტიკრიზისული გეგმა, რასაც იყო პრინციპში დღესაც მოთხოვნა პარლამენტში. მე აღნიშნე კიდეც არ დაუჭერა ოპოზიციამ მხარი საგანგებო მდგომარეობის გაგრძელებას პირველ ჯერზე სრული მხარდაჭერა ჰქონდა მაშინ მთავრობის ინიციატივას. ანტიკრიზისული გეგმა პარასკევს კვირის ბოლოს არის ვარაუდი და უბრალოდ გაცხადებულიც რომ წარადგენს მთავრობა. უფრო დეტალურად გაწირა. ერთგვარად კიდე მინდა მკითხოს დაუბრუნდე, მოსახლეობას ხომ არ ფიქრობთ, რომ გაცილებით თქვათ უფრო დეტალურად ჭირდებათ ინფორმაცია, კომუნალური გადასახადები იფარება, არის საუბარი თქვათ დახმარებებზე, მაგრამ ხომ არ ფიქრობთ, რომ მაინც რადგან კიდევ გრძელდება საგანგებო მდგომარეობა, რომ მეტად უფრო უნდა დავამშვიდოთ მოსახლეობა. ძალიან ბევრი ნაწილი მოსახლეობის იცით თქვენს დამოკიდებული იყო ყოველდღიურ შემოსავალზე, იყო თვითდასაქმებული, აი ეს მესმის რომ თქვენ ამბობთ, რომ მიდის კიდევ გრძელდება მუშა პროცესი, აგრეთვე ამ ხალხის ვის რა სჭირდება, მაგრამ მაინც არის ძალიან მძიმე სიტუაცია ერთგვარად. პირველ რიგში ქალბატონო ელზა, ადგილობრივმა, როგორც ცენტრალურმა, ისევე ადგილობრივმა ხელისუფლებამ იზრუნა მოწყვლადი ჯგუფების მიმართულებით. მათ შორის თუნდაც სოციალურად დაუცველებს, რომ ქონოდათ ელემენტარული პირველადი მოხმარების ნივთები და მათ შორის უზრუნველყოფა ყოფილიყო ჩვენის მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან თუნდაც პროდუქტების მიმართულებით. გარდა ამისა, ცენტრალურმა ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება და გარკვეული მონაცემის მქონე ელექტროენერგიის გადასახადი 200 კილოვატამდე და ბუნებრივი აირის გადასახადი 200 კუბურ მეტრამდე გაუქმდა და შესაბამისად მოსახლეობას ესეც ერთგვარი და იმ ადამიანებს, ვისაც განსაკუთრებით საჭიროება აქვთ ამისი ამხრივაც გარკვეული შესაძლებლობა და ასე რომ ვთქვათ მათი მხარდაჭერის მოვლენებია. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის გეგმა, რომელიც განაცხადა ხელისუფლებამ, მათ შორის თუნდაც თანხების რეზერვირებით, ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებით, ბიუროკრატიის შემცირებით, ეს ხელფასების 1/3 ნაწილი ქუთაისის თვითმმართველობა შეჰოიცდა ამ აქციას, ასე რომ ვთქვათ. დიახ, ეს იყო ჩვენი გადაწყვეტილება, ერთობლივი გადაწყვეტილება, ქართული ოცნების გუნდის გადაწყვეტილება, პოლიტიკური თანამდებობის პირებმა, მათ შორის ცენტრალურ თუ ადგილობრივ დონეზე, გარკვეული სახით ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის პარკლებში ხელფასის 1/3 გადაურიცხოთ COVID ინფექციის ფონში. როდის ფიქრობთ, რომ შესაძლოა ნელ-ნელა, ასე რომ ვთქვათ, მესმის რომ ეხლა ძალიან რთული ალბათ პროგნოზების კეთება, მით უფრო არის უჩვეულო სიტუაცია, ბატონო ეკლე, აი როგორც ექიმს, ასეთაც მინდა კითხოთ, თქვენ რა თქმა უნდა უფრო მეტი გაქვთ ეხლა ინფორმაცია და უფრო მეტად გებულობთ ამ ყველაფერს ვირუსის თქვენი პროფესიიდან გამომდინარე ვირუსის შესახებ. ცოტა უცნაურად, აი პიკი არის, არ არის, ამასაც ეხლა მოყვა მოსახლეობის ნაწილის, ასე რომ ვთქვათ, გულისწყრომა. ზოგი ფიქრობს, რომ რაღაცა ის უკვე ხელოვნურად შექმნილი შესაძლოა რაღაც იყო დღეს საუბარი და მინიშნება, რომ კონსტიტუციური ცვლილებების გამოცხობა არ კეთდება, წინარჩევნები გველოდება საკმაოდ მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, ქალაქშიც და ამასთან დაკავშირებითაც მინდა რომ კითხვა მომასო გადაცემის ბოლოსკენ. აი როდის ფიქრობთ, რომ შესაძლოა უფრო დასტაბილურდეს მდგომარეობა და ერთგვარად ნაბიჯ-ნაბიჯ თუნდაც მოიხსნას რა სურათია თუნდაც ვირუსის გავრცელების კუთხით საქართველოში? პირველ რიგში ქალბატონო ელზა, ამ ვირუსის შესახებ COVID ვირუსის შესახებ სამწუხაროდ ძალიან მწირი ინფორმაცია. ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხელისუფლების მთავარი ამოცანა ამ ეტაპზე არის მოსახლეობის და მოქალაქეების მობილობის შემცირება სოციალური დისტანციის ხარჯზე.
ანუ ჩვენ მაქსიმალურად უნდა უზრუნველყოთ ის, რომ მოქალაქეების პასუხისმგებლობის ფარგლებში, სოციალური დისტანციის ფარგლებში, მობილობის შემცირებით შევამციროთ გავრცელების რისკები. მინიმუმამდე დავიყვანოთ შემცირების რისკი და ეს პროცესი გარკვეულწილად გაიწელოს ერთგვარი პერიოდის განმავლობაში, რათა სამედიცინო სექტორმა და სამედიცინო სერვისმა მოახერხოს მოქალაქეების ინფიცირებული პაციენტების სწორი, დროული და ეფექტური მკურნალობა. ეს არის მთავარი ამოცანა. სხვა ნებისმიერი შედეგი ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნისთვის იქნება უაღრესად გამაგრებული. ნეგატივი შესაბამისად ჩვენ მოქალაქეებმა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ის რეკომენდაციები, რომელსაც იძლევა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, იძლევა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, დარგის ექსპერტები იქნას მაქსიმუმ ოჯახის გარემოცვაში გქონდეს და გავატაროთ ჩვენი დრო ოჯახის წევრებთან ერთად და შესაბამისად ეს პროცესი ეფექტურად იქნას უკვე მართული სამედიცინო სერვისის მიმწოდებლების მხრიდან, რათა ინფიცირებულებს, ასე რომ ვთქვათ, მარტივად ჰქონდეთ საშუალება დროულად და ეფექტურად უმკურნალობა. ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანია სამედიცინო პერსონალის დაცვა და სამედიცინო პერსონალის დაცვა და მათი უსაფრთხოების დაცვა. და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ახლა გადაიდგა კიდევ ამ როდესაც სამედიცინო სექტორის გადატვირთვა არ მოხდება. სხვა პირობებში ჩვენ მივიღებთ ამ ხრივაც ნეგატიურ მოვლენებს, იმისათვის რომ ჩვენ გავუფრთხილდეს ჩვენს ექიმებს, იმისათვის რომ გავუფრთხილდეს ჩვენ იმ ადამიანებს, რომლებიც 24 საათის განმავლობაში მუშაობენ ჩვენი სიცოცხლის და ჯანმრთელობის რისკების შესამცირებლად, ამისათვის ჩვენ უნდა მივიღოთ მაქსიმალურად ის, რომ ის რეკომენდაციები კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომელიც გაცემულია ჯანმრთელობის ორგანიზაციის მიერ დაავადებათა კონტროლის მაქსიმალურად შევასრულოთ. მით უფრო როცა სამწუხაროდ გვაქვს საქართველოშიც ექიმების დაინფიცირების შემთხვევა, საბედნიეროდ არც იმდენი, თუმცა ჩვენთვის ესეც ერთგვარად შესაძლოა საგანგაშო. სამწუხაროდ იყო ესეთი შემთხვევები, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მნიშვნელოვანია ჩვენ დავიცვათ ექიმების ჯანმრთელობა და უსაფრთხოება. რა თქმა უნდა და ერთგვარად კიდევ ერთხელ აღნიშნავ დასაწყისში თქვით კიდეც დღეს გახდა ცნობილი, რომ ყოველ ორ კვირაში უკვე ექიმები, ვისაც უწევს და სავარაუდოდ ალბათ მალე უკვე სრულად მედპერსონალიც ყოველ ორ კვირაში შემოწმდება COVID ინფექციაზე და ეს არის ძალიან სწორი და მართებული ნაბიჯი უბრალოდ ექიმების სიცოცხლე და ჯანმრთელობა ახლა ყველა ჩვენგანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო ირაკლი, ინტერაქტივის კითხვა ვნახოთ ამ დროსთვის. შეძლებს თუ არა ხელისუფლება ეკონომიკური კრიზისის დაძლევას? კი ბატონო, კარგით, მოგვიანებით მოგვაწვდიან ინტერაქტივის შედეგებს. მოსახლეობის განწყობა ვისთანაც 83% თვლის, რომ შეძლებს, 17%-ის მოსაზრება არის განსხვავებული, პრინციპში მაყურებლის დიდი ნაწილი, ვინც ახლა გადაცემას უყურებს, ასე რომ ვთქვათ, ენდობა ხელისუფლებას. უშუალოდ თქვენს, მე როგორც ვიცი და ვხედავ თქვენი, ასე რომ ვთქვათ, Facebook გვერდის ოფიციალური გვერდის აქტივობებიდან გიწევთ შეხება ეხლაც მოსახლეობასთან და საკრებულოს დეპუტატებს უშუალოდ. როგორი განწყობა მაინც ეს, აი, რამდენად ვთქვათ, რა თქმა უნდა, მოსახლეობა ხელისუფლება რთულ პირობებში გვიწევს, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი საქმიანობის განხორციელება, მათ შორის იმ პირობებში, როდესაც თუნდაც საკრებულოს აპარატი სრულად დისტანციურ რეჟიმზეა გადასული. როდესაც ჩვენ, თუმცა, მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ეს არ გულისხმობს რა თქმა უნდა, იმ უფლებამოსილებების შეუსრულებლობას და თუნდაც ანგარიში ეს ნაჩვენებია, რომელიც წარმოადგენთ ჩვენ თუნდაც ოფიციალურ გვერდზე საკრებულოს დისტანციური რეჟიმის შესახებ. მოსახლეობასთან უშუალოდ და ეფექტურ კომუნიკაციაში ვართ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში. ჩვენ გვაქვს საუბარი იმ რეკომენდაციებზე, რომელსაც იძლევა ჯანმრთელობის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი. ასევე ჩვენ შეძლების დაგვარად ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში მაქსიმუმს ვაკეთებთ, რომ შევმსუბუქოთ განსაკუთრებით იმ ადამიანებს, რომელსაც განსაკუთრებული საჭიროება აქვთ, თუნდაც ის ტვირთი, რასაც ქვია მათი მობილობის შემცირება და გადაადგილების შემცირება, ასევე უზრუნველყოთ და ყურადღების ქვეშ იყვნენ
სამეცნიერო ეს დახმარების მიღების ეს ცალკე მინდა ასე თუნდაც ადამიანების მიმართ გარკვეული ის პროცესი რაც გულისხმობს მოწყვლადი ჯგუფებისთვის პროდუქტების შესაბამისი ღონისძიებების გატარებას ეს ხორციელდება საკრებულოს დეპუტატების მხრიდან ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოების მხრიდან და მასში დასაქმებული ადამიანების მხრიდან ასევე მინდა მადლობა გადაუხადო იმ მოხალისეებს რომელიც ამ პროცესებში ჩაერთო და აბსოლუტურად ღიად ძალიან დიდი ინტერესი იყო ეს იყო ძალიან სასიამოვნო მოსახლეობის მხრიდან და რა თქმა უნდა ამ პროცესში არის პარტია ქართული ოცნებას ჩართული მისი აქტივისტი და შესაბამისად ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ რაც ამ მოსახლეობისთვის აი ამ გამოწვევის პირობებში მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ის რისკები რომელიც შეიძლება განვითარდეს. სამედიცინო დაწესებულებები ბატონო ქუთაისში განსაკუთრებით LGD კომპანია ინფექციური საავადმყოფო სადაც 23 პაციენტი ახლა ამ დროის მონაცემებით თუ სწორად მახსოვს მკურნალობს აი თქვათ თუ აქვთ რაიმე თუ თქვენ თუ გაქვთ კომუნიკაცია თვითმმართველობასთან ან რა პირობები აქვთ ან ხომ არ ჭირდებათ რაიმე დახმარება ან თქვათ რა არის ის გადაუდებელი რაც არის აუცილებელი ახლა ქუთაისში ექიმებისთვის პირველ რიგში მე კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გამოვხატო იმ სამედიცინო პერსონალის მიერ რომელიც დასაქმებულია LGD კომპანიაში უშუალოდ ცხელების ცენტრებში რომელიც რეგიონის დონეზე და პოლიკლინიკებში ინფექციური საავადმყოფოში არ გამოგჩეს უბრალოდ სერგოლის წარმომადგენლებს ყველა იმ სამედიცინო პერსონალს რომელიც 24 კიდევ ერთხელ მეორე 24 საათის განმავლობაში ემსახურება ჩვენს ჯანმრთელობას რა თქმა უნდა მე უშუალოდ მქონდა კომუნიკაცია LG-ის ინფექციურ ცენტრთან, COVID-ის მიმღებ ცენტრთან, მის ხელმძღვანელებთან და შესაბამისად ისინი მაქსიმუმს აკეთებენ იმისათვის, რომ ეფექტური იყოს მკურნალობის თუ დიაგნოსტირების ეტაპი და შესაბამისად გამოჯანმრთელებულების ყავს საბედნიეროდ ქუთაისში. რამდენიმე გამოჯანმრთელებული პაციენტია და ვფიქრობ, რეგიონის ქალაქის დონეზე სამედიცინო ცენტრების სერვისის მიმწოდებელი ცენტრები ამ ეტაპისთვის აბსოლუტურად მზად არის. თუმცა აქვე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ მნიშვნელოვანია ჩვენ დავიცვათ ის პირობები, რომელიც გვაქვს და არ გადაიჭირთოს სამედიცინო სერვისის მიმწოდებლები, რათა შემდეგ არ მოხდეს ნეგატიური შედეგი. ძალიან ვერაგიბერში მკითხითაც რომ დიდი ხნის განმავლობაში გრძელდება ჭიანურდება გამოჯანმრთელების პროცესი. დიახ, როგორც გადაწყვეტილებას ესეც მკურნალობის ვინაიდან არ არსებობს პირდაპირ პრეპარატები, როგორც ვაქცინა ამ დაავადების პრევენციის, ასევე არ არსებობს ეთიოტროპული პრეპარატი, რომელიც უშუალოდ ამ დაავადების მიმართულებით მოქმედებს. შესაბამისად ამ პირობებში ექიმებს უწევთ სიმპტომური და სინდრომული მკურნალობა იმისათვის, რომ ადამიანებს დაეხმაროთ. და ვფიქრობ ეს მკურნალობის პროცესიც საკმაოდ რთულია და ჩვენ ვიცით რამოდენიმე მოსაზრებები, მათ შორის ექიმების მოსაზრებები, როდესაც დაავადების პროგრესირება ხდება უეცრად, პაციენტის მდგომარეობა, შესაბამისად ავადმყოფის მდგომარეობა, შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ვირუსის შესახებ მეცნიერებამ, სამედიცინო სექტორმა ჯერჯერობით არაფერი არ ვიცით, ისევე როგორც მოსახლეობა, ამიტომაც საჭიროა ის ძირითადი რჩევების და რეკომენდაციების გათვალისწინება, რომელიც გვეძლევა. ამ პირობებში მხოლოდ ერთი საშუალებაა სოციალური დისტანცია და ყველა ერთად დავრჩეთ სახლში. სამწუხაროდ ზამთარში, როგორც დღეს განაცხადეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა და ამერიკელმა ეპიდემიოლოგებმა, ზამთრიდან შესაძლოა ისევ ახალი მეორე ტალღა იყოს COVID-19-ის, რამაც შესაძლოა უფრო ასე რომ ვთქვათ, ძლიერი დარტყმა მოახდინოს. სოციალური დისტანცირება არის მთავარი იარაღი, მაგრამ რა თქმა უნდა მოსახლეობა აქაც და ხელისუფლებას პირველ რიგში სჭირდება ძალიან თანმიმდევრული და მიზანმიმართული ეკონომიკური ნაბიჯები, ძალიან რთულად ალბათ მოგვიწევს ჩვენც არა მარტო ასე რომ ვთქვათ ეკონომიკური კუთხითაც მაქსიმალურად მინიმალური დანაკარგებით გამოვიდეს. ყველა კუთხით. ამ გამოწვევის შემდგომ ყველა კუთხით ეს იქნება ჯანმრთელობის, რაც მთავარია ადამიანების ჯანმრთელობა, ეს არის მთავარი. ეკონომიკა და ბიზნეს სექტორი და რა თქმა უნდა ჩვენი მოქალაქეები, მათი სოციალური მდგომარეობა და შესაბამისად ამ პროცესში ვფიქრობ, რომ ჩვენი ხელისუფლების იმ გადადგმული ნაბიჯების შედეგად, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აღიარებულია სხვადასხვა ორგანიზაციების მიმართ და დღემდე ჩვენი ის მაჩვენებელი, რომელიც რეალურად დაავადების გავრცელების გზაზე გვაქვს,
გამოჯამთელებული პაციენტების რაოდენობით 107 გამოჯამთელებულია ბოლო მონაცემებით. ამ მონაცემებით ჩვენ მოწინავე პოზიციაზე ვართ და დაახლოებით 59 ადგილზე ვართ თუ არ ვცდები მსოფლიო მასშტაბით და ვფიქრობ, რომ ეს ის ეფექტური ნაბიჯების შედეგია, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ და მოქალაქეებმა ერთად გადავდგით და შესაბამისად ჩვენ გვაქვს ის შედეგი, რომელიც გვაქვს. ამისათვის კიდევ ერთხელ მინდა მე თვითონ მოქალაქეებსაც მადლობა გადავხადოთ, იმიტომ რომ მათი ჩართულობა, მათი გააზრებული ქმედებები ერთგვარად ხელს უწყობს ამ პროცესების პროგნოზირებას დადებითი მიმართულებით. დიდი მადლობა, იმედია ძალიან მალე ყოველ შემთხვევაში აი ამ ეტაპზე მაინც სწრაფად შევძლებთ ერთგვარად ასე რომ ვთქვათ გამონეიტრალოთ და იმედია ვთქვათ მეორე ტალღარასიც არის საუბარი, მაგრამ მაგალითებიც იქნება, გამოცდილება უბრალოდ დაგროვებული ალბათ ზამთრამდე და ეს ერთგვარად იძლევა იმედის არ მინდა რომ მოსახლეობა ძალიან შევაშინოთ. ანუ თუ ჩავთვლით რომ COVID ინფექცია და ზოგადად ვირუსის შტამი შეიძლება მუტირებული იქნას, მათ შორის არსებობს თუნდაც MERS-ის და SARS-ის ესეც COVID ინფექციებია, შესაბამისად ეს ახალი შტამია COVID-19, თუმცა ვფიქრობთ, რომ ამისათვის მსოფლიო კიდევ უფრო ჩვენი ქვეყანაც კიდევ უფრო მომზადებული იქნება და აბსოლუტურად შეიცვლება ის განწყობა გარემოები, რომელიც რეალურად უკვე უფრო მეტ ეფექტურ ნაბიჯების გადადგმა იქნება ჩვენი მხრიდანაც, მოქალაქეების ხელისუფლების მხრიდან, უკვე ამ პროცესისთვის, რა თქმა უნდა, სოფლიო ისე როგორც ჩვენი ქვეყანა ნამდვილად იქნება მზად. კი ბატონო, და პრინციპში ასე რომ ვთქვათ, 1-2 იოლად რომ ვთქვათ, დარღვევის მიუხედავად სოციალური პასუხისმგებლობა ძალიან მაღალ დონეზე გვაქვს. მე ასე ვთვლი თქვენც აღნიშნეთ პრინციპში და მადლობაც ვთქარით. კიდევ ერთხელ არის აუცილებელი და მთავარი რომ დავრჩეთ სახლში და დავიცოთ ყველა რეკომენდაცია. არ ვაპირებდი ამ კითხვის დასმას, ბატონო რადგან საუბრობთ სოციალურ დისტანცირებაზე, ერთგვარად იყო აქ თქვენ რამდენად თვლით თქვათ, რამდენად იყო სწორი ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის ასე რომ თქვათ ნაბიჯები. ეხლაც არის მოსაზრება რომ 27 აპრილის ჩათვლით საავტომობილო შეზღუდვა სწორედ აი ამის გამო გაგრძელდა გახდა საჭირო რომ იცით თქვენც ახალ კვირის პერიოდია, კიდევ იყო მოწოდებები სასულიერო პირების მხრიდან რომ ეხლა ახალ კვირას გავიდეთ საფლავებზე. რამდენად სწორი პოზიცია ჰქონდა მართლმადიდებლურ ეკლესიას? მესმის თქვენი კითხვა, ქალბატონო ელზა, მე მინდა მარტივად ამ საკითხებზე, როდესაც საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა, მათ შორის სახელმწიფო და ეკლესია შეიქმნა დიალოგის რეჟიმი. აბსოლუტურად ამ დიალოგის პროცესში ხელისუფლების წარმომადგენლები იყო ჩართული. მინდა თამამად გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში რელიგიის და რწმენის თავისუფლება არის ის მუხლი, რომელიც კონსტიტუციით არის დაცული. ამ მუხლის შეზღუდვა, ეს არის მნიშვნელოვანი თავი საგანგებო მდგომარეობის პირობებში არ მოხდა. ეკლესია და საეკლესიო პროცესების, მათ შორის წირვა-ლოცვის შეზღუდვა ხელისუფლების მხრიდან არ მოხდა. მათ შორის ადამიანებმა, მოქალაქეებმა, რომლებიც წირვაზე მიბრძანდებოდნენ აბსოლუტურად გააზრებულად და მათ შორის საეკლესიო წარმომადგენლების მხრიდან დაცული იყო ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც ხელისუფლების მხრიდან იქნა მიწოდებული, ეს ეხებოდა სოციალურ დისტანციას, თუ წირვის ღია სივრცეში, თქვათ, ადაპტირებას იმ სივრცის, თქვათ, მიკროფონების მომზადებას და შესაბამისად სოციალური დისტანცირების გეოგრაფიის გაზრდას და ამ პროცესში ვფიქრობ, უშუალოდ ეკლესიაც აქტიურად იყო ჩართული, თუმცა ხელისუფლების მხრიდან ამ შემთხვევაშიც იქნა გაწეული, მათ შორის ეკლესიის მხრიდანაც ეს პროცესი იყო გათვალისწინებული, იმ ადამიანებს, რომელსაც ჰქონდა გარკვეული სიმპტომი, ან ექნებოდა გარკვეული სიმპტომი, ან წარმოადგენდნენ რისკის ჯგუფებს, თავი შეეკავებიათ თუნდაც ამ პროცესებში მონაწილეობის რამდენად მშვიდობით გადავიდარით ეს პროცესში მონაწილეობის, რათა პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაცული ყოფილიყო. რიტუალი არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმ ადამიანების უსაფრთხოება, რომელიც თქვათ ეკლესიაში საეკლესიო რიტუალებს ესწრებოდა და ასევე რა თქმა უნდა ჩვენი საეკლესიო მსახურების ჯანმრთელობა იქნებოდა დაცული და ამ თვალსაზრისით მაქსიმალური გააკეთა ხელისუფლება და საეკლესიო წარმომადგენლება. თუმცა ამასთან დაკავშირებით არსებობს ისეთი ფაქტები, როგორც თქვა სასულიერო პირის დაინფიცირება კი სამწუხაროდ. ეს ზუსტად იმის გულისხმობს, რომ ამ პათოლოგიის და ამ ვირუსის წინაშე ყველა ჩვენ ვართ თანასწორი და შესაბამისად ამას გამორჩეულად
ამ დაავადებამ არ იცის ვინ ვინა, ვინ რა პროფესიისა, ვინ რას წარმოადგენს. მე მაგალითად ვერიდები ყოველთვის მით უფრო აი ამ გადაცემაში საკუთარი აზრის ფიქსირებას, მაგრამ ჩემი როგორც რიგითი მოქალაქე ვთვლი, რომ ეკლესია არ იყო პასუხისმგებელი, ანუ ამის მხრიდან გაცილებით მეტი პასუხისმგებლობა იყო ჩემთვის საჭირო, მე ასე ვთვლი და პრინციპში ხელისუფლებაც გაცილებით ხისტი უნდა ყოფილიყო, ჩემი მოსაზრება ასეთი. ეკლესიო რიტუალების პროცესები. თუნდაც რიტუალები მით უფრო შევალ ეს არის უშუალოდ კი ბატონო, მესმის, კი ბატონო. ეკლესიის გადასაწყვეტი და შესაბამისად მათ შორის ის რომ მით უფრო ხონდა მაგალითები მესმის მე ხა თქვენ ასეთ თავისუფლება არის ჩვენის კონსტიტუციით დაცული შესაბამისად. არავინ არ ზღუდავდა ამას ნამდვილად. შესაბამისად ამ დიალოგის და ამ კონსენსუსის პირობებში რომელიც არსებობდა ფიქრობ რომ საკმაოდ ეფექტურად, საკმაოდ გაგებით საზოგადოებაც, ეკლესიაც და მთავრობაც ამ პროცესს კი ბატონო და იმედია ყველაფერი ასე რომ ვთქვათ, შვიდ ვითარებაში ჩაივლის, ყველაზე დიდი რისკი იყო ეკლესია ბოლო პერიოდში, ამას ექიმები ძალიან ღიად უკვე ბოლოს ღიად ამბობდნენ და აქვე უნდა ვთქვა ერთი რადგან შეზღუდვებზე ვსაუბრობთ, ჩემთვის არის ძალიან სასიამოვნო ასე რომ ვთქვათ და კარგი რომ ხელისუფლება ყველანაირად ეხლა იცოდა რომ არ შეეზღუდა მედიის თავისუფლება. ეს გააჩენდა დამატებით კითხვებს და დამატებით ასე რომ ვთქვათ ვაკუუმს შექმნიდა ინფორმაციულადაც ეს იქნებოდა კიდევ უფრო მძიმე წნეხი ალბათ მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში და ნამდვილად ჩვენ არ ქონია პრობლემა არც საშუალების კუთხით არანაირი ინფორმაციაზე და რაღაც რამდენიც არის შესაძლებელი ძალიან კომფორტულად ასე რომ ვთქვათ ბჭყალებში ამ პირობებში მუშაობთ. და ქალბატონო ელზა ამ გამოწვევის პირობებში საზოგადოების ინფორმირება არის მეტად მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი რგოლი და მნიშვნელოვანი რგოლი საზოგადოების ინფორმირების, რა თქმა უნდა, არის მედია. კი ბატონო. ეს შეზღუდა ვერ და არ უნდა გავრცელებულიყო, რა თქმა უნდა, მედიაზე, ამიტომაც მივიღეთ ის გადაწყვეტილება, ხელისუფლებამ მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო, ჩვენ მაქსიმალურად ჭირდება მოსახლეობის ინფორმირება, თუნდაც სიმშვიდისთვის. ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ბოლო კითხვა უნდა მოვასწრო ბატონო, ეკეთებ უკვე მეუბნებია რომ ძალიან დავაგვიანე. ქალაქის მერი, უკვე ყოფილი მერი უბრალოდ არ შემიძლია ახლა ეს არ კითხოთ. გიორგი ჭეღვარია. ჩემთვის ძალიან მოულოდნელად და ესე რომ ვთქვათ, მართლა ძალიან გამიკვირდა, უბრალოდ რომ ვთქვათ, აი ამ პირობებში ქალაქის მერმა გააკეთა განცხადება ყოფილმა მერმა გადადგომის შესახებ. ჩვენ წინა კვირაში გვქონდა სამუშაო შეხვედრა, ამ გადაცემის სტუმარი იყო უბრალოდ ვიმუშავეთ მაშინ ქუჩი და რეპორტაჟები გავაკეთეთ ესე რომ ვთქვათ, ბლოგპოსტებზე, სადაც გიორგი ჭეღვარიამ თავად მოინახულა ჯარისკაცები, სამხედროები არ ეთყობოდა ქალაქის მერს ყოველ შემთხვევაში რამდენიმე დღით ადრე რომ აპირებდა პოსტის ატოვებას. შიდა დაპირისპირებები გუნდში იცით თქვენ, საერთო ოპოზიცია ყოველთვის ამაზე აპელირებს და მოსახლეობის ნაწილიც ამბობს. რა მოხდა რეალურად თქვათ თქვენ? რას გეტყვით? მინდა აბსოლუტურად გულახდილად გითხრათ, რომ ისევე როგორც მოქალაქეების და მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილისთვის და ისევე როგორც ჩემთვის ეს გადაწყვეტილება იყო მოულოდნელი. გიორგის მხრიდან, თუმცა ეს გადაწყვეტილება მან მიიღო პირადად და ეს ამ ხრივ განმარტება მათ სივრცეში გააკეთა. გუნდში დაპირისპირებას გამორიცხავთ. 2017 წლიდან მეც და გიორგიც როცა მოვედით ხელისუფლებაში ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა უშუალოდ მისი ხელმძღვანელობით. ამ პერიოდის განმავლობაში ქალაქში მართლაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული, მათ შორის მუნიციპალური ტრანსპორტის მხრივ, რიონისპირა სახლების ისტორიული სახლების რეაბილიტაციის მხრივ, როგორც ინფრასტრუქტურის, ასევე ეკონომიკური მიმართულებებით მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული. ჩემთვის, როგორც ერთ-ერთი ადამიანისთვის, იმ ადამიანისთვის, რომელიც გიორგისთან ერთად მოვიდა ხელისუფლებაში, ნამდვილად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იყო ძიმე ეს გადაწყვეტილება. თქვენ თუ გითხრათ, რატო გადაწყვიტა ასე მოულოდნელად? მოულოდნელი, მე მინდა აბსოლუტურად ღიად და გულახდილად მადლობა გადავხადო მას იმ პროცესების მართვისთვის, რომელიც ამ 2 წლის განმავლობაში განახორციელა. ფიქრობ, გიორგი ამ გადაწყვეტილების შესახებ მეტ კონკრეტიკას უფრო თვითონ მიცემს, როცა ამის საშუალება ექნება. მე ნამდვილად კიდევ ერთხელ გულახდილად ვიტყვი, რომ გიორგის მართლა ჩვენგან პირადად ეკუთვნის მართლა. დიდი მადლობა თქვენ, რომ დღეს იყავით ჩვენი სტუმარი. ირაკლი შენგელე, ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი გახდათ, ობიექტური აზრის სტუმარი და ინტერაქტივი ნახოთ გადაცემის ბოლოს.
შეძლებს თუ არა ხელისუფლება ეკონომიკური კრიზისის დაძლევას, მაყურებლის 86% თვლის, რომ ეს ასე იქნება, 16%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ და მადლობა რომ გვიყურეთ. მომავალ ოთხშაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით. ნახვამდის.